მოგესალმებით, მეგობრებო, მივუახლოვდით სახის გრაფსიმოებს და სახის შუქებს. ახლა გაჩვენებთ, როგორ ედება სახის პირველი გრაფსიმო. ეს არის სახის გრაფსიმო, კიდევ ერთხელ გამეორდები და არის პირველი გრაფსიმო. ჩემი მოსწავლეს საყურადღებოდ ვიძახე. ესეთი რაღაცები მოვუწევს, რომ გააკეთოს და ცოტა ყურადღებით უყუროს ამას და უფრო დამოუკიდებს. ერთ შეხედვით შეიძლება ეს გრაფსიმოს დადება რთული ჩანდეს. ამ გრაფსიმოს დადება უფრო სწორად, მაგრამ სირთულე იმდენად არ არის. ფუნჯს რო ამოღამებ უკვე მერე მოყვება რა ფუნჯი თავისით და სიამოვნებს კიდევაც. ყველაზე მეტად რო გამოვტყდე, მიჭირს ხოლმე სახის აი ეს გრაფსიმოების დადება, გულისხმობ იმას, რომ ხასიათი უნდა გადაიტანა რა და ეს ხასიათის გადატანა თან ხო სხვადასხვა რეპროდუქცია, მაგალითად ეს რეპროდუქცია სხვა რეპროდუქციაში სხვანაირი მამაგაბრიელი იქნება და ეს ყველა უნდა მიამსგავსო რა. ეს ცოტა არ იყოს რთულია. საკმაოდ წვრილი ფონჯითაც ვაკეთებ. ასე კეთდება მოკლედ პირველი გრაფსიმო. მეორე გრაფსიმო არის იგივე საღებავი, ასე ვთქვათ, აი ეს საღებავია. უბრალოდ ამ საღებავს ემატება ოდნავ ბევრი მუქი ფერი, აი ეს არის და ოდნავ მეტი მუქი ფერი რო ემატება, ანუ შავს ვამატებთ, რომ უფრო მუქი იყოს, რომ მეორე გრაფსიმო გავაკეთოთ და მაგალითად აი მეორე გრაფსიმო ეხატება აი აქ ესე და წარბი უფრო მუქდება, ასე ვთქვათ. და მესამე გრაფსიმოა სულ შავი. ოდნავ ეს დამატებული შესაძლოა. აგემშვიდობებით გამოიწერეთ მეგობრებო ჩემი არხი და ხატი როცა დასრულდება, დასრულულ ვერსიას შემოგთავაზებთ. აი ასეთი უნდა გამოვიდეს. მომღიმარი მამაგაბრიელი. ოდნავ მომღიმარი ხო? ახთ როგორი გამოვა.